Sandro, მოგესალმებით, ეს ჰქონდა სხვადასხვა, ეს ვთქვათ, სტუმრებთან ამ თემაზე საუბარი, არა პოლიტიკოსებთან, მაგრამ მინდა თქვენთანაც განვიხილო ყველა საპენსიო ბენეფიციარი დაბალ რისკიან პორტფელში 2028 წლამდე ავტომატურად დარჩება. Ეს არის კანონპროექტის იდეა, რომელზეც საუბრობს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე კვიჟინაძე. Და ამავდროულად ჩვენ ხედავდით, რა ტიპის რაღაც 5-6 დღიანი სიჩქარე იყო ბენეფიციარებისთვის, რომ როგორმე გადაეწყვიტათ, სად განათავსებდნენ თანხებს. Აი ეს კანონპროექტი ხსნის ყველა პრობლემას, რომელიც შეიძლება ამ 5-6 დღეში რაღაც დაუგროვდათ ადამიანებს. მოგესალმებით, ეს კანონპროექტი არ ხსნის, უბრალოდ კითხვებს აჩენს. იმიტომ რომ ერთი მხრივ ბუნებრივია, კარგია, რომ ასეთი რაღაც გაუგებრობა დასრულდება და 28 წლამდე, რაც კიდეც ყოფილიყო, 28 წლამდე თუ ესენი კიდე დარჩნენ ხელისუფლებაში, სხვა პრობლემა მიგექნება და არა საპენსიო ფონდი. მაგრამ ეხლა რა შეასაქმე? ეს კანონი, რომელიც საუბარია, შემოტანილია პარლამენტში სექტემბერში, წინა წლის შემოდგომას, ნუ საშემოდგომო სესიას. ანუ გადატანის იდეა არსებობდა წინა წელს. იმიტომ რომ ის რომ 6 აგვისტოს უნდა დაწყებულიყო ეს პორტფელების არჩევა, კანონში წერია, ანუ 2018 წელს მიღებული კანონია და 5 წლიანი გადავადება იყო ეს. Და ანუ ასეც უნდა მოხდარიყო. ანუ ყველა იცოდა რომ ეს მოხდებოდა და წინასწარ დაიწყო ამაზე მუშაობა, რომ იქნება ეს არ გავაკეთოთ, იმიტომ რომ ხალხმე აზე არ ეს რა ხდება. ზოგადად საპენსიო ფონდ ძალიან არაგამჭვირვალე მართლობა აქვს, აი. ცრუფორი აქ შემოიტანეს ახლა საზოგადოებაში. ა მე მგონი სხვა მოტივი იყო, იმიტომ რომ თვითონ კომიტეტის განხილვაზე არისო თანხმობა საპენსიო ფონდსა და მათ შორის ქართულესნების დეპუტატებს შორის. რაღაც ძალიან მოწადინებული იყო საპენსიო ფონდი, რომ მაინდამაინც არ ყოფილიყო ეს გადავადება და მოსახლეობის დიდი ნაწილი აღმოჩენილიყო ამ რისკიან პორტფელში, რომელსაც თვითონ ძახიან ასე. და მე მგონია, რომ რადგან კანონპროექტი პირველი მოსმენით მიიღეს, ყველა მხოლოდ ეს ხდებოდა. მაინც სადაც ჩუმად გაეტარებინათ ეს ცვლილება, რომ განაწილებულიყო ხალხი თუ არ მიაქცია ყურადღებას, 6 აგვისტო იყო, ანუ სანამ ხმაური ატყდა ეს მორიკვირა ეს ისე მიდიოდა ეს პროცესი, რომ არავინ არ ლაპარაკობდა. არავინ არ შემჩნდა, თან მითუმდე შოვის ტრაგედია იყო, რაღაც სხვა თემებზე იყო გადართული და ბუნებრივად აგვისტოა და ხალხი ნაკლებად აქტიურია. და მე მგონი თავი ამბავი იყო, რომ საპესე ფონდს უნდოდეს ჩუმად გაეკეთებინა, რომ მე თქვა, რომ უკვე გადავიდა ხალხი განაწილდა და რა აზრი აქვს გადავადებას. რა მოტივი ქონდა არ ვიცი, იმიტომ რომ რეალურად ეს თემი მართვა ფულის საერთოდ არის გამჭვირვალე. ეხლა მაგალითად რამდენი მილიარდი საპესო ფონდის კომერციულ ბანკებში დევს და ისიც კი არის საჯარო რაპირობებით დევს. ანუ არ ვიცი რას უშვებიან ამ ფულს, არა და ნახა ჩვენივე კომერციულ და ყველაზე მეტი გამჭვირვალობა უნდა ქონდეს ამ ფონდს, ვინაიდან ადამიანები თავის სახს ხალხის სახსრებს განკარგავენ და არა რაღაც სხვა. ხოდია, თან ეხლა ხო ჩვენივე ბანკებში დევს, ანუ სხვა ქვეყანაში ხوارდებს და ჩვენივე მთავრობა საპესო ფონდის სახით აძლევს ბანკებს მილიარდებს და საჯარო ინფორმაციას. მე მაგას როგორც დეპუტატმა ვიცი დაახლოების სტრუქტურა, გასაგებია რომ ორდით ბანკში უფრო მეტი ფული დევს და დანარჩენ ბანკებში ნაკლები, მაგრამ აი მაგალითად რა არის კონტრაქტები ამ ბანკებს შორის, არ ჩემს არის ცნობილი. და როგორ შეიძლება ასე ხდებოდეს, აი კონკრეტულად რომელ ბანკს კი რა სარგებელს იღებს? ან მაგალითად წარმოიდგინეთ, რომ ადამიანს ხوارა აქვს უფლება ფული გამოიტანოს და შეიძლება იფოთეკური სესხი ქონდეს. ამის გამო კარგავდეს სახლს. იგივე ბანკში მისი საპესო დანაზოგი იყოს. და არ ქონდეს უფლება, თქვა რაღაცნაირად გადაიხადოს თავის სესხის და თან თავისი რაღაც ხორება რაღაც არ დაანგრიო. ამ ტიპის შესაძლებლობა ალბათ გაართულებდა ამ ბენეფიციარისა და ფონდის ურთიერთობას. გაართულებდა, მაგრამ რაღაც ახალ სქემას შემოიტანდა, მაგრამ ის რომ გამჭვირვალე იყოს, არის ძალიან კი და ამიტომ მოტივი გაუგებარია. მითუმეტეს რამდენიმე დღის წინ პრესკონფერენცია ქონდა რომელი ბანკის წარმომადგენლებს და საპესო ფონდის ხელმძღვანელს. რო თქვენს რომ ყველაფერი კარგად არის, არანაირ არ ნერვიულოთ, თან რამდენიმე დღესშივე თქვენს უკვე პარლამენტში რომ გადავადება მოხდება 28 წლამდე. ანუ ელემენტარულად თანხმობა არის პარლამენტსა და საპესიო ფონდსა და ეროვნულ ბანკს შორის. და ეს ხო ბევრ კითხვას აჭერს. საერთოდ რით არიან დაკავებული ეს ხალხი თუ ვერ თანხმდებიან კანონზე, რომელიც უკვე შემოღებულია, პირველი მოსვლით მიღებულია, თუ ამ კანონს ვიღებთ. გამოსული ყონდა ერთქვათ ხალხმა ეს უბრალოდ ტექნიკური ოპერაცია, არფრი არ შეიცვლება, კანონს მივიღებთ ოქტომბერში და მორჩა. ძალიან აქტიურად განიხილებოდა ხალხი, ფიქრობდა ჯერ ერთი ეს ისეთია, აი ეს ასევე ჩვენი სტუმრები ამბობენ,
სტუმრები ამბობენ რომ რომელი პაკეტი ში ჯობია, სად ჯობია, კომპანიები როგორ შეირჩა, ესეც აი ამ გაუმჭვირვალეობის ნაწილი იყო და არ ქონდა ბევრი ინფორმაცია. უამრავი კითხვა შედება, აი მაგალითად ხა ნიკორას ამბავი, ხა ბევრი ფული არის საპენსიო ფონდის ამ ნიკორას ფასიან ქაღალდებს ჩადებული, მაგრამ აი ხოლმე ელემენტარულად კითხვა გაჩნდა, როცა ნიკორას რაღაც პრობლემა ქონდა, რაღაც ქარხანა გაუჩერეს თუ ასე შემდეგ, აღარ მახსოვს უბრალოდ დეტალები და აი ბატონო მოიწამლა რამდენიმე ადამიანი, მაგრამ ნაკედი მზა პროდუქტი. კი, ხო ხვდებით რომ ეს რაღაცა ესეთი რა კრიტერიუმით მოხდა ნიკორას ფასიან ქაღალდების შესყიდვა, ხო? აი რატომ ეს? ფოთოშორის ფინანსისტები რომლებიც ამ სისტემას არა ნიკორაზე, მაგრამ ზოგადად ამბობენ რომ კარგია, როდესაც ქართულ კომპანიებში ჩაიდება, ეს ძენა მოხდება აქციებს. ეს ძალიან რთული საკითხია, ჩვენ არ გვაქვს ახლა არც საფინანსო ბაზარი, არც რაღაც ესეთი ღია კონკურენტული პირობები, რომ თქვა რომ მაგალითად ამ რაღაც ერთი კომპანია ივაჭრება და შევადაროთ მეორე კომპანიას და ასე შემდეგ. ეს ჩვენ საპენსიო ფონდის გარეშეც პრობლემური სიტუაციაა და მე საერთოდ არ ვარ დაწუნებული რომ ეს ასე მარტივი იყოს, მაგრამ თავი მეგონი ესე საზომი ამის არის ის რომ ეს ხო სავალდებულო ფონდი, ანუ ჩვენ ხო არ შეგვიძლია ხოინდან გამოვიდეთ და ეს რომ მომგებიანი იყოს და მართლა მომხიბლელი იყოს, რატომ ექნებოდა სავალდებულო? ხო აუხსნენ, დააჯერდნენ, დაანახავდნენ მათ შორის იმ ხალხის მოგებას, ვინც არის ფონდში, რომ სხვები შემოსულიყვნენ ისმაგად. მოტივაციას გაუზდით. კი ბატონო, ეს ხო ასე ხდება ნორმალურ სიტუაციაში? ანუ კერძო საპენსიო ფონდები. ესე იგი თავი კითხვები რაც არსებობს და თქვენ სადებუ და თო უფლებამოსილებას ვთქვათ, როგორ შეიძლება რომ გამოიყენოთ უფრო პასუხების მისაღებად, როგორ ვთქვი. Ну, პირველ რიგში მე პირველი ეს არის გაუმჭვირვალეობა მთელი ფონდის. წარმოიდგინეთ, არ მაქვს რა შვებიან, როგორ შვებიან, მე არაერთი კითხვა მაქვს გაგზავნილი. არა, თქვენ არ გაქვთ. წარმოიდგინეთ ბენეფიციერს, თქვენ დაინტერესებული და ამ სფეროს კი ბატონო, თან როცა ამბობენ რომ რაღაც გლობალურ აქციების ფლობელები იქნებიან, ეს ხო ტყუილია. ფლობელი არ ვიქნები, ანუ მე ხო არ შემიძლია აქციები გავყიდო. სიამდვილეში ისინი ჩემ ფულს რასაც უნდათ იმას აკეთებენ და მე თეორიულად ოდესმე შეიძლება რაღაც მოგება მომცენ. ოღონდ ეს ოდესმე იქნება რაღაც 30 წლის შემდეგ. და 30 წლის შემდეგ ხო ხდებით რამდენად აი არაფერ შვაში არის დღევანდელი მათი ქმედებები იმასთან რაც ჩვენ ქვეყანაში 30 წლის შემდეგ იქნება. ეს ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი არის რომ აი სრული უნდობლობა მათივე განცხადებით, აი როცა პრეს კონფერენციას აკეთებენ. და იციან რომ ეს კანონ პროექტი 28 წლამდე არის. აი ხო ან ერთი მატყუებს ან მეორე. ხო შეუშვებელი არის თანხმედრაში იყოს რომ ერთი მხრივ მე ვალდებული ვიყო 6 სექტემბრამდე არჩევანი გავაკეთო და თან 28 წლამდე მაინც არაფერი არ იცვლება. ეს ორი ერთმანეთთან თანხმედაში არის. რომელი მოატყოს პარლამენტი რომელიც მეუბნება რომ 28 წლამდე გადავალდებ თუ ეროვნული ბანკი და საპენსიო ფონდი. თუ ეს ხალხი ასეთი არაკომპეტენტური ან ასეთი არაინფორმირებული არის, როგორ მართავენ ისინი მილიარდებს. მესამე რაც ძალიან მნიშვნელოვანია ინტერესთა კონფლიქტი. აი ხა მაგალითად მილიარდები რო კომერციულ ბანკებში დევს და თქვენ იცით რომ ხა ჩვენი საფინანსო სექტორი ძალიან პატარა. ერთი და იგივე ადამიანები გადადიან აქეთ-იქით. ერთმანეთის რაღაც მეგობრები, ნათესავები, ბუნებრივი ამბავი პატარა ქვეყანაში რაც ხდება ხომ, შეიძლება ამაში არ იყოს არაფერი ცუდი, მაგრამ როცა შენ ხედავ ამ ინტერესთა კონფლიქტს, საპენსიო ფონდში დასაქმებული ადამიანების, კომერციულ ბანკების და ასე შემდეგ და შენ ხედავ რომ ეს ფული იქ მიდის და კომერციულ ბანკები მესამე წელი რეკორდულ მოგებაზე გადიან, ეს ხო ისევ კითხავს საჩვენს. როცა მით უმეტეს ამბობ რომ არ გეტყვით რა პირობები თუ აქვს განთავსებული, იმიტომ რომ ეს დააზიანებს საპენსიო ფონდს. როგორ უნდა დააზიანოს საჯაროობა საპენსიო ფონდი, წარმოდგენა არ მაქვს. ვერც კი წარმოვიდგენ რა შეიძლება. ეს არის საპენსიო ფონდის ხელმძღვანელების განმარტება. მან თქვა რომ არ შეიძლება ამის გასაჯაროება, იმიტომ რომ ეს რო იყოს საჯარო, მაშინ ასე ვთქვათ იგივე პირობებს ვერ მიიღებენ კომერციული ბანკისგან და რა როგორ შეიძლება ეს ხდებოდეს ჩემს წარმოუდგენელია, როცა კომერციული ბანკები უზარმაზარ მოგებას იღებენ, იმიტომ რომ ეს მილიარდები იქდევს. აი ესეთი ანუ არა გამჭვირვალობა ეჭვი არაკომპეტენტურობაში და რასთან არის სავალდებულობა. ანუ როცა თუ ეს სავალდებულობა, მე არ მაქვს არანაირი შანსი ეს ფული გავიტანო. თუნდაც ჩემი 4% რომელიც ჩემი ხელფასიდან წავიდა, კარგი, მთავრობის 2% რაც უნდა ის გავუკეთებიათ, მაგრამ ის ჩემი 4% ხო ნამდვილად ჩემია, ჩემ ხელფასს ხო ჩამოაჭრეს. და ისმის გატანის უფლება მაინც ხონდა მქონდეს, თუნდაც კრიტიკულ სიტუაციაში, თუნდაც მე საშემოსავლოდ დაბეგრილ და ასე შემდეგ, მაგრამ მინიმუმ შანსი რომ მქონდეს, რომ ეს ფული დავებრუნო. მილიონი რაღაც ხდება, მოსავალს და ავადმყოფობის ამბავი შეიძლება იყოს და კურნალობის ფული მჭირდებოდეს. რაში მჭირდება 30 წლის შემდეგ გადადებული, თუ ეხლა მჭირდება კრიტიკულად ეს ფული. ხო და წარმოიდგინეთ, ეს შესაძლებლობები რო არ არის და ეს სავალდებულოდ ფულს გართმევენ და მე გეუბნები არაფერს არ გეტყვიო. რას უზამო? უფრო შე კიდე პორტფელი აერჩიო. რაღაც პერიოდი ხომ იყო შესაძლებელი ფონდი? ეს ძალიან ცოტა ადამიანს გამომართლა 2019 წელს გილოცავთ. მე ძალიან მშვენს თქვენი და ყველა იმ ადამიანის ეს გამოვიდა. რატომ არ ცოტი დავაგროვებდი? არა მგონია რომ თქვენ ეს ფული მიიღოთ და ყოველ თვაში. ხო, თქვენ ძალიან სკეპტიკურად უყურებთ ამ ფონდის საბოლოო. ეს არის ბენეფიციარის მოხმარების დრო რომ დაწყება. ხო, ხო, ეს რომ მომგებიანი იყოს, ეს არ იქნებოდა
დავალდებულო. Ყოველ შემთხვევაში რაღაც გასვლის შესაძლებლობა იქნებოდა ყოველთვის. Მაგრამ ეს არის პოლიტიკურად ძალიან მომგებიანი ამბავი. Ეხლა მილიარდებს შეკრიბავენ, ნაწილი მიდის კომერციულ ბანკებში, ნაწილი მიდის თავრობაში ისევ ვალის სახით. Ამ ფულს ხარჯავენ და პრობლემა გაჩნდება 10-15 წლის შემდეგ. Da, atât cum ești lichiat de gram, taro va ține un visaj și acolo. Ești la miliarde de bigă cu sucoi. Ubro, tavi spot, ce crebi miliarde de bi, da, pe dihal s-a rost, didi mogeba, da, razgnezi ga ucate bi, im taro va sucoi. Da, ma mahinați urske, ma rogurca se ca se ucure, pentru că ne-am spus. Ii, mi-e absolut dat un nebuliu, ar o să bolgeam și tali turiske, ma im taro, ma gata, chiar zo sa pe șefon de bisho arsebobs. Ra garantia, ar o să ne ar tali tobel. Istrom, ne bist mi-e treșe, li-aș fi dat pulița moi. Ამიტომ მათიციან რომ რამე ცოდო რომ გააკეთონ, არასანდოდ გამოიყურებოდნენ, ცუდი განცხადება გააკეთონ, რამე შეცდომა დაუშვათ, პლუს დაკარგავენ. Აი ეს ეს გარანტია რომ არ არსებობს. შეაშინებთ მაყურებელს, რომლებიც არიან საპენსიო ფონდში შეაქვთ. კი, შეშნებულები უნდა იყვნენ, მითუმეტეს ჩვენ ქვეყანაში სადაც არაერთხელ მოხდა რა, რომ თავრობამ გადაგვაქდო. Მე მგონი იმის ნდობა რომ არა მარტო ეს თავრობა სწორად მოექცევა, არამედ ის თავრობა რომელიც 20-30 წლის შემდეგ უნდა დაგვიბრუნოს ეს ფული. Într-o divinație în pulis, sus, 15-20 de ani, daici, am zis, gamos la sapi, sunt buni, dar ai im taurobas unde au vendut, tot pe bit. Anu, endobitoare, taurobas, am zis, 15-20 de ani, knebe. Nu mă cer, era asta. Ai ho, nebit, rati, pis probleme, mi-ți nașe de gavarta, mi-am gonit să ai tot arane din două basare, să ahurem, să ai instituția, asta e robe. Zalien s-a interesat, am temaze, apireptoare, rom, mă gălte parlament și tai barut sapi, si eu. A, tai barut, e ca otrși, e knebe, ganhila, comitetze, ucoi, e ca gamos, teba, să ai tot rahteba. 8 septembrie. Amitom, este cel tema ikneba, mere sesia zec gavada, mere goni hola na eric, trebuie să-mi se dă lova ikneba, ma ce-o zgan hilus. Magram, este mi-e pirula, ar șeveja, ca scot, sa presi opon, comitet de zahșiat kungia, scot, kamati, sa deputat, ki trebuie gamic zavnia, da, ugrod mi-e viciro, am haftan doba ar șe izleba. Magram, rogor dava džero, asta cu atmosa hleoba, sa nu, e suco. Nu, nu, colegi, bis nacili mai. Că trom am temit și sinița actiura da interes. Mă gândeam, ai să smocta augustul și asta am temit și stimuli, oro, beuri da interes, bulli, cu David Nahler, mi-am dat imediat un coleg, am văzut video, obiceați, era să apese pe tot așa, dar și în acleva criticul e bine, uten, ratam vas, mă gândeam, s-a bolo, geam și cu atriba mixia în problemă. Dacă nu mixia și le vom promite discuție, bine, ai martos, dar David Nahler, elementul. Dar lui tot și comitetul și domnul, s-a dat mai ore, mă scot, ca în hilă, mai ore, mă smeti, ne va gândi. Ibaton, madluba, madluba, Sandro Racuieșu.